ყოფილი პრემიერ-მინისტრის ადვოკატები ივანე მერაბიშვილის განცხადებასთან დაკავშირებით მოკვლევის დაწყება საკმარისად არ მიიჩნევენ. დავით ხაჟალია სამართალდამცავი ორგანოებისაგან სრულფასოვანი გამოძიების დაწყებას და ვიდეომასალების ამოღებას მოითხოვს. ადვოკატი საჯელახსულების მინისტრის განცხადებასაც გამოეხმაურა და აბსურდული უწოდა იმ შეფასებას, რომლის მიხედვითაც მერაბიშვილმა მატროსოვის ციხეში გენერალური ინსპექციის თანამშრომლებს ახსნა განმარტება არ მისცა. ივანე მერაბიშვილს ეგრეთ წოდებული მატროსოვის ციხეში ახსნა განმარტება გუშინ ჩამოართვეს კითხვები ყოფილ პრემიერთან სუბარის უწყების გენერალური ინსპექციის თანამშრომლებს იმ განცხადების თაობაზე ჰქონდათ, რომელიც მერაბიშვილის ციხიდან გაყვანას შეეხება. შენ ბატონ მერაბიშვილთან შემოსულიყვნენ საჯელახსულების დეპარტამენტის გენერალური ინსპექციიდან გამოკითხვის მიზნით, მისი ამ ფაქტებთან დაკავშირებით. მინდა აღნიშნო, რომ ბატონ მერაბიშვილმა მისი განცხადების ნამდვილობად დაადასტურა და დამატებით საკითხებთან დაკავშირებით, რაც აინტერესებდა, ასე ვთქვათ, გენერალურ ინსპექციას, განმარტებები ამასთან დაკავშირებით გააკეთა. თუმცა ჩვენთვის ამ ეტაპზე ჯერ კიდევ უცნობია ამ ფირების ამოღება მოხდა თუ არა. გამოძიება არ არის დაწყებული ისევ და ისევ. ამ მოკვლევის, ასე ვთქვათ, განმავლობაში ვერ და არ შეიძლება მოხერხდეს სრულად ყველა იმ მოქმედების ჩატარება, საგამოძიებო მოქმედებას გულისხმობ, რამაც შეიძლება ყველა ამ კითხვას პასუხი გასცეს.